Gamışobis bolos teleblogi rejissori Nino Vasilia dres Nobel kartul mezzosopranozi Anita Raçvelişvilze mogvitrops teleblogis avtori akhla chventa studiashi imqopeba Nino mogesalmebit. Pirveli kartveli momgherali romelmats Laskalas sezoni gaxsda. Zalian saintereso gmiri shearchia teleblogistvis. Tumtsa, rogorts vitsi teleblogi tsalkeul pirovnebebze ese araketebs filmebs. Ratom aichies tema da ratom gadaqvede gakiketebne filmi Anita Raçvelişvilze. Ai sore tken upasufet amas rom man gaxsna Laskalas sezoni da ese იყო ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ 25 წლის იყო ანიტა მაშინ. მარია კალასიც კი არ იყო ამასაკის, მან 28 წლიდან დაიწყო ესეთი პოპულარული მოგზაურობა მუსიკის სფეროში. Და ამიტომ მნიშვნელოვანია, როდესაც ქართველი აი ესე წარმატებას აღწევს, მითუმეტეს როდესაც გავიგე, რომ ანიტას ძალიან ესეთი რთული ცხოვრების გზა ჰქონდა და როგორც მიაღწია, მხოლოდ მისი მშობლების დახმარებით, თავისი ნიჭის დახმარებით და აი მიზანსწრაფულობით და ამითაც იყო მნიშვნელოვანი. Ანუ არა მხოლოდ იმიტომ, რომ ის მოვლენა მუსიკის სამყარო შეიძლება ისე ითქვას, არამედ იმითაც ის როგორი ადამიანია. Ფილმში ძირითადად ალბათ არქივის მასალები გვაქვს გამოყენებული და ის კადრები, სადაც ანიტა რაჭველიშვილის გამოსვლები აღბეჭდილი სხვადასხვა მსოფლიოს სხვადასხვა სცენაზე. გარდა ამისა, სად მიმდინარეობდა გადაღებები? Ну, გადაღებები იცით რა, ანიტა ჩამოვიდა თბილისში სულ რაღაც ერთი კვირით, იმიტომ რომ ნიკა რაჭველთან ერთად მისცა ძალიან კარგი კონცერტი და სულ რეპეტიციები ჰქონდა, ამიტომ შეზღუდულია მას ყოველი წამი გამოთვლილი აქვს და თბილისში ესე სამი დღის განმავლობაში ვეცადეთ რაღაც ვთქვათ კულისებში ანიტა როგორია რეპეტიციების დროს, ანიტა როგორია მის მშობლებს გაუსვათა შორის მშობლებისთვის პრემიერა, ისინი ადრე არ იყვნენ და როგორც ესეთი პატარა ფილმში, პატარა ფილმი ანიტა შესახებ არ გაკეთებულა და ამიტომ რაღაც ჩვენ პირველები ვართ გქონია. Და ბოლოს მინდა კითხო, ანიტა რაჭველიშვილი მაყურებელს ყავს ნანახი ლასკალას, მეტროპოლიტენის, ბერლინისა და მიუნხენის საოპერო თეატრების სცენაზე. ასევე მისგან ინტერვიუები აქვს აღებული ევროპულ წამყვანი ევროპული მედიის საშუალებებს. Მინდა კითხო, რას გაიგებს ახალს და საინტერესოს პირველი არხის მაყურებელი შენი ტელებლოგიდან, რაც აქამდე არისო და ანიტა შესახებ? Ну, ახალს გაიგებს იმას, რომ როგორ გაიარა მან ეს ცხოვრების გზა, მაგრამ მაინც პატარა ესეთი ნიუანსი ალბათ მუსიკის მოყვარულებს დააინტერესებთ, ანიტამ როგორ შეასრულა გერშვინის სამართაიმ და სხვა შორის ამბობენ, რომ ანიტა ძალიან ნიჭიერია ჯაზში და ჯაზის სფერომ ძალიან კარგი მომღერალი დაკარგა, მაგრამ აი ნახოთ როგორ მოეწონება მაყურებელს სხვა ამბლუაშიც ანიტა. დიდი მადლობა ნინო, დარწმუნებული ვარ ძალიან საინტერესო ფილმი არის მაყურებელს. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია თქვენ კი წინ ბლოგი ანიტა გელი, ასე რომ დარჩით პირველ სამს.